საღამო მშვიდობის. სულ არ გავთიშავ, ჩავაწერ. დღეს დაგეკარგეთ. ეს ვიყავით თბილისში მე და იოანე და საკმაოდ გვიან მოვედით. ხო და მე ხანის და შემომაყავდა. დღეს მინდოდა რაღაცა ვიდეოს ჩაწერა, მაგრამ გადავდე, იმიტომ რომ ესე თათაფუთით არ მინდა. ამიტომ ხვალე ვმუშაობ. ზე გალილოა, აუ მეკონი ხარი. ნუ მოკლედ ისა. ამ დღეს ჩაწერა. აი მე უკვე დასვენებულა კედელი. თან ძალიან. აი სუსველი. ნინო გადაცვიდეთ. მოდი ერთ წამს. წეღარობ ის დაგაკიდინეს სქელი პირსაწმედი რო იყო, ხო იცი? ეგ ფეჩთან დაკიდე რა. ცხელი პირსაწმედი თუნა ეს პირსაწმედი სქელი ის არის ამის მოშრალებ რა. ტემპერატურა არის 1. კარი არ დამიხურია საუკუნეა. დია გვაქვს სულ. რა უყურს? ნესტია რა. მიუხედავად ამ ზაფხულს დიდი მცდელობისა, იქ ის გამოვანგრიეთ, საჰაეროები გაუკეთეთ, კედლები დავამუშავეთ და ასე შემდეგ, არაფერი შედეგი არ გამოიღო. ვეცდები ცოტა სანამ ეს ყინვებია გავაკაჩინო ვარ დალაქავდეს და მე რა ვიცი ხამაგული. ამ კადები სამ თოფს ვიყიდი ხოლმე და ჩამოვაკრავო რა ბოლო გასუფთავდეს. ერთ სიტყვით გავთიშავ მას. ზეგინდელ დღეზე ხო გითხარით რომ ნინო დაპატიჟებულია მეთქი იუბილეზე, მე და ნინო ვარ კეთილში და პარალელურად ზეგარის შობა სულელობა არის ხოლმე ჩვენთან სოფელში, ხო იცით? ხო და გუშინ თეოს მივწერე რომ ნინო წამოვათქო, მაგრამ მე არა. მე აქ ვიბუდიალებ მეთქი სოფელში, ასე რომ სოფლის ალილოს კადრებს შემოგთავაზ. მიყვარს შობის დღესასწაული ძალიან. თავისი ამ ტრადიციებით. იანვრის თვე ზოგადად YouTube-ზე არის ხოლმე ძალიან პასიური. მარტო წლევანდელი წელი არ არის, ყოველწლიურად იანვარი არის პასიური YouTube-ისთვის. სურო ყირაზე გადავდიოდე და ვიდეოებს ვდერდი ან რაღაცა, ხო? რაღაცნაირად განელებულია რა, აშკარად ეთყობა რომ მთელი მსოფლიო ახალი წლის გაწამაწიაშია. ხო და შესაბამისად ჩვენ გვეთყობა ხოლმე მე ნამიბნავად. ეხლა იქიდან რომ მოვედი თბილისიდან. აი სულ არ გინდა დასვენება რაღაცა, მაგრამ აი რო შემოვედი და ყველი განსარიცხიებაგან დაკეტვის დაუთოვებულები რა, შავლები და რაღაცები რო დავაუთოვე და შეხო გუში წინ და გადამენაგები და მაგრა დამეზარა და გუში გადმოვალები აი იქ იყო სულა. ხო და წეღარს შემოვედი, გზაში ვფიქრობდი, აუ ეხლა მივალ იმას ვიზავ, მოვედი და რა წავკვდი. ხო და ეხლა მაგრად მომერიდა საკუთარი თავისა და საკუთარ სიზარმაცეზე გავბრაზდი. ხო და ავდექი ახლა და სულ ყველაფერი მივაბინავე და მეთქი ხა მოდი სანამ ვიდეოს ჩაწერ, ქალბატონო ვიდეო არ ჩაგიწერია, სანამ ვიდეოს ჩაწერ,
ეს თეთრებიც ცოტა მიაუთოვე. აი ესე დავავალე ჩემს თავს საქმე, თორე გექცები რა. მის სიკვდილებულ. წეღარ მაგრად მომშივდა თბილისში. უკვე სახლის გზაზე ვიყავით და ვარტყილში მქონდა საქმე და მე და ივანე ვიყავთ იქ წიგნის ჭირდებოდა ივანეს ქართულის რა ეს. ხო და ივანეს დილით ნაჭამი ქონდა, მე არ მინდაო და საცხოვრთა რომ მიველით. ერთი პაპა იყო რა, გამხდარი პაპა იყო. და რიგში ვიდექი რომ კარტოფილიანი უნდა მეყიდა. ზოგადად მათ ხო ყველაფერი ეხასია. კარტოფილიანი გინდა, ხაჭაპური გინდა თუ ხოცოდი გინდა თუ რა გინდა 2.5 ეს 2.5. ხო და ივანე რადგან არ მიდეხა ორ სხვა ვიყიდით და 5 ლარიანი მეჭირა ხელში და მეთქი ერთსა ვიყიდი კარტოფილიას და პაპა იდგა იქა რა და შვილო აი ეს მიყიდე რა იაფიანიო ჰოთ-დოგზე მეუბნება 2.5 ყის მართლა ყველაზე იაფიანი 2.5 იყო. ხო და რიგში ვიდექი ხარც ის მithქვიაური ეხლავე და რაღაცა და მივედი ჩემი რიგი რომ იქ მეტროს საკეთ რო იყიდება რა სხვა შორის სახშირად ყიდულობ ხოლმე და მომწონს მან ნაყიდი რაღაცე. ხო და ვუყიდე. ოღონდ რატო უყიდე? იმიტომ კი არა რომ ხლა ვუყიდე და ნახე რა მაგარი გოგო ვარ და რაღაც. ჯერ ის ჩავთვალე რომ ჩემი შვილისთვის მიყიდე რა მშვილო გაქვს. მეორეც ის რომ ზოგადად უნდობლობა ხო არის ესეთ სფეროში რა. აი სტუდენტი რომ ვიყავი ხოლმე და ვერ ვიგებდი რომ ვისჭირდებოდა დახმარება და ვის არა. ძალიან ბევრჯერ რომ მიმიცია ფული მინანია მეთქი ვერ მიტყვი, მაგრამ მიფიქრია რომ აი ამას მეორედ აღარ მივცე. ხო და იქიდან დავიწყე ამ რო ითხოვე მოწყალებას ამათი გარჩევა რა და აი ბინძურად თუ არიან ხოლმე და რაღაცა არ მაქვს სურვილი რომ დავეხმარო. ეს ჩემი რაღაცნაირად კატეგორიებათა მაქვს დაყოფილი რა. ეს პაპა იმდენად საყვარლად სუფთად იყო. მოშივდა რა იქნა. იმდენად რაღაცნაირად საყვარლად იყო რომ თან იცი რა არის რაღაცა ნებისმიერ რამეს რა მშვება ქრამ რა თანხას მისცენ თუ უყიდი თუ რას იქნება აი დალოცვას რო გამოგაყოლებს ეგ ყველაზე ძალიან მაგარი რამე არის. ხო და რას ვამბობდი სტუდენტობის პერიოდში ზოგადად რა აი აღარ იცი ადამიანი ვის დაეხმარო პატარას მოზარდს დიდს სტუდენტობის დროს ერთი ქალი მოვიდა სხვათა შორის სუფთად და წკრიალად ჩაცმული მარშრუტკას ველოდებოდი იქ და ისაო გეხვეწებიო შვილო 2 ლარი მითხრან 3 ლარი დაახლოებით 3 ლარი რომ ფული დავკარგეო და სახლამდე ვეღარ მივყვები მარშრუტკასო და ზუსტად ეხლა მაშინ ხო იცი სტუდენტობის დროს გათვლილს გვაძლევდნენ სახლიდან იქ ჟეტონის ფული იყო თუ გზის ფული და რაღაცა მქონდა მოვიჩხრიკე და იქ ვინც ვიდექით 3 ლარი მოვუგროვეთ და მივეცით რომ ადამიანი სახლამდე ხონდა მივიდეს და მეორე დღეს ხედავ რომ ეს ქალი იგივე საკეთებს მესამე დღეს იგივე საკეთებს და იმდენად გული დამწყდა და იმდენად გული დამწყდა იმიტომ რომ აი ყველაფერს აკეთებინე იმის გამო რომ ფული მიიღო. თორე ის 3 ლარი არ დაგვაკალდა საერთოდ. აი უნდობლობას იწვევს რა ეგ სფერო. ამის მერე ვაკვირდები ხოლმე აი ციგნები რო არიან საერთოდ არ ვეხმარები ხოლმე რა მხრივ. აი აგრესიულები რო არიან. აი სურვილი მაქვს ხოლმე ვასიკვდილო, მაგრამ ხელს ვერ დაადებ, იმიტომ რომ დაგეხვევიან რაგბის ბურთივით აი ეს ზემოდან. ხო, თუმცა არიან საყვარელი ბავშვებიც ეგენი, ბავშვებად არის. ხო, რაღაცა აი ნაგლურად რო გთხოვენ არა. მე ხა ის დაამუღამეს სიტყვა არ მიყვარს, მაგრამ ვიტყვი. მოხუცი ქალების შავად ჩაცმის, შავად რო აცვიათ ხოლმე, ჯვარს იკეთებენ, ხატი უჭირავთ ხელში და გლოცავენ, თომ აი ასახიერებენ ეტყობა ისაქნეს რა, ანუ ნახეო ქართველები ამათ ეხმარებიან. ხო და ისწავლეს ვითომ დალოცვა, მაგრამ ეტყობათ ხმაში რომ ქართველები არ არიან და ასაცილოდ გამოსდით. ხო და აი
წევანდელმა იმან გამახსენა ეგ სტუდენტობის პერიოდი რა, ისიც მოხუცი ქალი იყო, მაგრამ იკადრა ეს. და პაპას არაფერი არ უთქვია. შვილო, ეს შეგიძლია მიყიდო მშიაო. რა სიძე, მაგრამ ისეთი საყვარელი. სუფთად და წყრიალად ეცვა. სხვათა შორის სანამ მეისავქენი ბიჭმა უთხრა, რომ ეხლავე გიყიდი პაპი, აიღერაც გინდაო და ეხლავე გიყიდიო და ვაძლევთ მოუთხარი უკვე. და ელოდა სხვათა შორის ის ბიჭი, რომ ამა მართლა მივცემდი თუ არა. ხო და აი ის სიტყვები მე რომ მოგაყოლებენ დალოცვას. 2 ლარზე და 5 ლარზე კი არა და 200 ლარზე მეტია. თან როცა იცი რომ გულწრფელ დალოცვას ძალიან დიდი ძალა აქვს, ძალიან დიდი. და ყველა ვარიანტში გჭირდება. აი ასე. ხოლე ვმუშაობ, დამთავრდა საახალწლო გარდადეგები. გავდივართ. დღესაც უნდა მემუშაო, მაგრამ გავაცდინე. ხო და ჩემი უფროსი მაგას არ მაპატიებს და ალბათ პარასკევს მომუშავებს ვირივით. ჯორივით. ხო. ხოლე სანამ წავალ ვეცდები რომ ვიდეოს ჩავწერო. ეხლა იცი რა მოვქნა? მოკლედ იცი რა პირველი მომენტი არის რომ ეს უნდა შევცვალო, ისევე გითივით უნდა ვიყიდო, ესეთი უნდა ვიყიდო, ესეთი სტილისა, იმიტომ რომ ის რაც დავგეგმე ძვირიც აღირდა ამ მომენტისთვის ეს მჭირდება. იმიტომ რომ ხარჯები ცოტა გადავწიო სხვა რაღაცისთვის. თუ იქით. ჭრიალებს მაგაზე გამახსენდა რა. ხო მოკლედ ახალი წლის კერძები გვითავდება. თავდება, ძალიან ცოტა ალბათ ხვალე შუადღეები გვეყო. ხო და ხვალე რადგან მუშაობ, ეხლა ამას რომ იმას ვიზავ, ცოტას მოვაკლე კიდე. უნდა წავიდე და დავდგა ლობიო. მოუხარშავ ამაღა. ამაღა რა მოიხარშება რა სანამ დავწვევით და დილაზე შევანელებ. მაგით არც დრო დამეკარგება დილით. არც მორბენალი ცხენივით არ მივიდე. და ადამიანურად დავამთავრებ და შევანელებ. თან ცხელ ლობიოსაც წავიდებ სამსახურში. აი ეგ. რომ მოვედით ახლა საჭველი ბჭონა რაღაცა და წინაზე ერთი თვის წინა შემოიტანა მიწის თხილი. ერთი დავხლი თქო ახლა და შევჭამთ მაღლა გავხსნე ცოტა დავხალე რა. კიდე კაი ცოტა დავხალე თუ თავს მოვიკლო. ხო და ბევრი არ მიჭამია, მაგრამ საერცხიც არ ამიკრეფი არა და სულ ისეთი სარეცხია რომ დაუთოვება არ უნდა და შემიძლია ეგრევე დამკეცო და დაალაგო. ის გავწმინდოთ. გავწმინდე. რო გაწმინდა არაფერი არ ეტყობა ხო. და ეს საწოლი ნახე სადამდე ჩამოვწიეთ რომ ამ ადგილას რო ნესტიანდება აი აქაც იატაკიც არ დაზიანდეს რა აწარმოებ წმინდა ხოლმე თუ ნესტიანდება. სხვათა შორის წელს რო ყინვა ეგეთი შაშან არ ყოფილა და რატო? იმიტომ რომ შაშან ხო გოგოების ოთახი ეს ახალი გაკეთებული ანუ შაშან გავაკეთეთ რა ესეც და გავარემონტეთ და შაშან ეს ოთახი არ დასვლებულა მაგრამ ეხლაც აი ეს ქვედა მხარეები აქ მუქი შპარიელია და მაგიტო ადვილია ამისი ესე მოვლა ხო და ქვედა მხარე ხა იმიტომ წიეს და ეს საწოლის გამოვწიე რომ ანუ ისედაც ნიავდება არ არის მიდგმული არ არის საწოლი ზედ მაგრამ ისა მაინც ნესტიანდება რა ხა აი ესეც კი სული ეხა ყოლ
წყალია ჩამოსული. ანუ წყალი კი არა. ეს კედელიც ნესტია. ნესტს მიაქვს სოფელი ზოგადად. ჩვენთან არა იქ პრობლემა მარტო. ზოგადად. აი ნახეთ. შეხედეთ. ეს ოთახი შაშან არ დასველებულა. იმედია ეს გუშინ და გუშინწი რაც იყო ყინვები, აი მაქსიმალური იყო და ეხა 25 დღიანზე ვნახე და აღარ არის. ეხა ხვალე სანამ წავალ ამეებსაც კიდე სანამ დავწევი კიდევაც თბილი ტილოთი ვასუფთავებ, რომ კარგად შეაშროს. არ დაზიანდეს. არ დაზიანდეს ერთია და ნესტი მეორე კიდე. ხო და სუნთქვა მაგის. ეგრეა რა, გააკეთებ. რა. ერთადერთი საშველი ის არის, რომ უნდა გაიყვანო ცენტრალური გათბობა. და ალბათ მაგდონეზეც მივართ. იმიტომ რომ ხა გადაყარო მხელა თანხა რემონტში და რა გადაიჭირო. ერთ წელიწადში გაფუჭებული სახლი. მაგრამ ეგ ცენტრალური გათბობაც კაი ძვირი ჯდება. მე ჩვენთან ხო იცით ხან გაზი არ არის. ძირთადად შუქი არ არის ხოლმე ოდნავნიერი რო ამოვარდება ეგეთ ხო იცით, ეგეც ხო იცით და და მივეჩვიოთ ცოტა სიცივეში ცხოვრებას. მოკლედ. ესე დამგვარად. მოგეუბნებით, ანუ შაშა რო ბარბარესთან და ნინოს ოთახში არ დანესტიან და ძალიან იმედიანად ვიყავით, რომ ანუ ეხლა გავაკეთებთ, ჩვენთანაც არაფერი არ იქნება ხო რა აქ. მაგრამ შაშან ესეთი ყინვები არ იყო. როგორც ეხლა დაიჭირა უცბად. ამიტომ შესაბამისად დაიწყო კიდეც ანუ კი არაციო ეხლა რომ დადიხარ მოძრაობა რაციო, მაგრამ ვერ არა ისევე რომ ამხელა კედლები გააშროს. უკიდან გალესილი, ან მთლიანი სახლი გალესი, მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთეთ, რომ ნესტი აღარ ყოფილიყო, მაგრამ ვერ ჯობნით. ეხლა შეიძლება ვინმე დაწეროთ, რომ ის წაუსვი, ეს წაუსვი, კედელი ესე დაამუშავე, ესე დაამუშავე. ყველაფერი წასული. კედელი რო გალესეს, მაშინვე გავაკეთებ. აქ სანამ შპარილებს გავაკეთებდით, მაშინვე გავაკეთეთ. სპეციალური მეებით. მაგრამ ან ცენტრალური გათბობა. ან მეტალოპლასმასის კაფანჯარა უნდა მოაცილო და ისევ ხეჩასო. და ყველა ოთახში დადგა შეშის ფეჩი, აი? რო აგუსგუსდება და ატკაცხდება, ვენაცვალე რა მაგარია. რა ნესტი გაუშვებს. თუმცა გარეთ ოთახში შეშის ფეჩი რო გვედგა, მაინც იყო ნესტი. ხო და მე მგონი მაგას კაცობრიობა ებრძვის და ვერაჯობნის და რა უყვახლა. იყოს ჩამოვხევ გავაკრავ. ჩამოვხევ გავაკრავ, ჩამოვხევ გავაკრავ. ერთი დღის ამბავი არა, შპარიელი ვეღარ დამიყვია. მაგაზე ვინერვიულობ ექია. ერთი დღე იასამნისფერი იქნება, მეორე დღე მწვანე. თქვენ კარგად იყავით? მაგაზე დარდი. ავიდარდო გავყვეთა. დანესტიადება? გაშრებ. არ გაშრება გავაშრობ. ვერ გავაშრობ გამოვცვლი. ვერ გამოვცვლი ჯანიც მაგას წვია და იყოს ეგ. 19 წელი გამოქვაბულში ვიცხოვრე, ისეთი გასარემონტებელი იყო და იყო ზეთასველი. ხო გახსოვთ ხარ? აი მე რა წეში იყო. ტერიტორია. მე აღარ მინდა რა. არ შეიძლება სულ გავუთხოვო, უნდა დატოვო რა. სრულიად გაუთხოვება არ შეიძლება, იმიტომ რომ მე უსაქმრობა იცის. ბარბარე მოდი ეს აროჭყა დაკიდე ბარემ რომ კიდე არ დაიჭუჭნოს.
გუშინ დავაუწყო ეს დაუკიდე, ჩამოვარდა და ურებში გავარდა. ბარბარი არ არის აქ? არა. ესეც ესე მორჩა, ეს დავდოთ და აი აქ ჩავაგდოთ. მოხსნილია რა აქ. ესეც ესე. ეს არის ნინოს ალაგებული. ესეც ესე. აუ ეს ტელეფონის кейსი მაქვს გასაწმენდი და ტელეფონის საერთოდ თვითონაც. წავედი ახლა ხალხნო და ჯამაათნო და გემშვიდობებით ხვალამდე. კარგად იყავით. აბა დროებით. კაი გოგო ვარ, რომ უთოსთან ერთად ჩავრთე ვიდეო. მაგრამ